ჯამიერო ხალხო, მოგისალმებით. ეხლა დღეს ძალიან გახარებული ვარ, იმიტომ რომ პირველად მივიდა ჯირითზე, რაღაცა სიტუაცია. და ვნახოთ როგორი ცხენი შეგხვდება. მოგატრიალოთ. აბა ვიწყობ ხართ იპოდრომზე. გიცოდა გამოვა. ჩემი ფილმი მიყიდოთ ზე და ამ ტერიტორიებზე გადავიღე და ეხლა გასავაში თურმე კარგად და ჯირითობდა. აუცო, გაქცეული ხარ, შემოხდება ახლა თურმე. ეხა დედა ჩემს მეუბნება, იქნებ შენ შეიძლება კვიციო. აი, იქით არიან. ერთი ცხენი. მაგრამ ეხლა აქეთ წავიდეთ. გამომგზავნდეს. აბა, ვინ შემომიერთდებით 19-ში? ნათლის ღებას, ნათლიასთან. გავაცხადე კიდევაც მეგობრებო. ფუსურთ. შემიერთდით. დავით და პაკეტ გამოგზავნეს. ცხედები სუნია უკვე. მე მაქვს სამწუხაროდ ცოტა ცხენზე ალერგია თურმე, არ ვიცოდი, ან ცხენის მტვერზე მაქვს ალერგია და არ ვიცი რამდენად კარგი ხდება ჩემთვის ცხენის ყოლა, მაგრამ ესე შეიძლება. ჩემს მაზლს აქვს, ჰიპოდრომი აქვს რა ჩემს მაზლს და იმდენი ცხენები ყავთ, რომ რა ვიცი, მაგრამ ის გერმანიაში ეხლა აქ არ ვიცი სად არის, სანამ მივიდე, რა უნდა გავაკეთო. გავწევრიანდე ჯერ. ბავშვობაში მჯდარ ვარ ცხენზე, მაგრამ ეხლა ბავშვობაში იყო და ეხლა დიდი ქალი ვარ. საინტერესო ადგილია. ხო, და ახლა მე ესე გამოიყურება იმათთანაც და ძალიან ბევრი ცხენი ყავთ და უვლიან და ჭკუაზე არ არიან ისი მხოლოდ ცხენები და მოვლილი ცხენები ყავთ, რომ რა ვიცი, ძალიან ძვირი ღირს გერმანიაში ცხენის შენახვა. ცხენის ხმა გავიგე. ცხენის ხმა გავიგე. ვნახოთ ჩვენი ცხენები. გამარჯობა. თქვენ აქ მუშაობთ? კი. მე პირველად ვარ და იქით გამაგზავნეს მარჯვნი, მაგრამ იქ არავინ არ დამხვდა და ეხლა აქეთ ცხენებისგან წამოვედი. ადმინისტრაციაში არავინ არ არის. ვიყავით, კი, ვიყავით და პირველად ვარ, გამაგზავნეს იქით. არა, უშავს ის. გელასთან ვარ 10 საათზე დაბა. პირველად ხარ გელასთან? დიახ, პირველად. აი, გელა აქეთ არის.
აი მოსულა, კარგი, თმაში მე. დაგაჩენი ახლა დაჟლებით და იკატაებთ ერთჯერ ადგინა, ხო? კი, არა, ერთჯერადაც არა, რამდენი კურსი არის. კი ბატონო, მიგელას და გარკვით ყველაფერს და კარგით, მადლობა. აი წავიდეთ. კარგით, მივიდეთ ერთად. თან ლაივში ვართ. მოდი გამოვთავე ხა, მეგობრებო, დაგემშვიდობთ. მე აგიხსნით ყველაფერს როგორ იყო, ხო? ცხენებს დაგანახეთ ცოტა. აი რამდენი ხალხია. იუჰუ.